სონიკიდან მიდიან დოვარიან დარკ სონიკამდე. ჰაიპერსონიკმა და მისმა ხელქვეითებმა მთელი მსოფლიოს ბუდი მოიპარეს და ვერავინ აჩერებს მათ. ჩვენ მოგვიჭევს გავამდიდრდეთ, რომ ჩვენი სამყარო განავითაროთ. მდიდარი დარკ სონიკიდან ყველაზე ძლიერამდე. შევძლებთ თუ არა მსოფლიოს სიღარიბისგან გადარჩენას. წავედით! გამარჯობა, გამარჯობა. გთხოვთ, ვინმემ შეგიძლიათ მომცეთ ერთი მონეტა ან რამე. ძალიან ღარიბი ვარ. გარდა ამისა, ჩემი ბნელი მეგობრები ფულის მოსაპოვებლად წავიდნენ, მაგრამ უკვე რამდენიმე დღეა არ მინახავს ისინი და უკვე დავიღალე. ასე რომ, მადლობელი ვიქნები თუ ვინმე ცოტა ოდენ ფულს მომცემს და ვის ვატყუებ? ამ ქუჩაზე არავინ დადის, ეს უბანი ბინძური და საზიზღარია. თუ ფული მინდა, სჯობს თავად გავიდე საძებნელად. თუმცა, ჩემი მეგობრებიც უნდა ვეძებო, რომლებსაც საკმაოდ ბევრი ფული აქვთ. სამი დაკარგული და ერთი წუთით. ეს რა ჯანდაბაა? ჰეი, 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 აქ რა ხდება? მთელი ქალაქი გაჩერებულია იმ უცნაური მონსტრის გამო. და ღმერთო ჩემო, რამდენი ფულია იქ? და ისინი იქ ჩემი ბნელი მეგობრები არიან. აქ რა ხდება? გამარჯობა დარკ სონიკ, კეთილი ხო შენი მობრძანება სიღარიბეში, სადაც დაიღუპები. მე და ჩემი ყველა ხელქვეითი შევაგროვეთ მთელი მსოფლიოს ოქრო და შენი ბნელი მეგობრები ჩავამწყვდიეთ. იმიტომ რომ ჩვენ ვაპირებთ ყველას გაყიდვას, რათა კიდევ უფრო მეტი ფული მივიღოთ. ჰეი, რას აკეთებ? ამას ვერ გააკეთებ, ისინი ჩემი მეგობრები არიან და ვერ გაყიდით. ისინი ფულის საძებნელად წავიდნენ, რადგან ყველა ღარიბები ვართ, ასე რომ მოგვეცი ფული და ჩუმად, სულელო, სუსტი და უძურო. ყველას წავიყვან, რომ გავყიდო სირის. ბიჭებო, გავიდეთ ისინი და დააყენეთ ძალიან რთული ან შეუძლებელი გამოცდები, რომ იქამდე ვერავინ მივიდეს. და ჩვენი პატარა ახალი ხელქვეითი მოგივლის და დადასრულებს. ო, დიახ, არიდარდო, მე დავასრულებ ამ დარკ სონიკს. უბრალოდ მომეცი ცოტა ფული, რომ ჩემი ფორმა გავაუმჯობესო. დაგი, მოგცე მათ დოლარს, რომ გააუმჯობესო შენი ფორმა და გაანადგურო ის. დანარჩენები, წავედით. არა, არა, ერთი წუთით. ჯანდაბა ყველა წაიყვანა და ეხლა ამ სულელს უნდა შევებრძოლო. ჰეი, შენ, ვის ეძახი სულელს? მე მაქვს 10 დოლარი და გამოვიყენებ, რომ გავაუმჯობესო ჩემი ფორმა და გცემო. ერთი წუთით. ფულით შეგიძლია გააუმჯობესო შენი ფორმა, ადრე გეთქვა. იმიტომ რომ მე ეს შემიძლია. აი ასე. დიახ, მიიღე ეს. და ეს დარტყმაც აქედან. წავედით. შეიძლება გამختარი და სუსტი ვარ, მაგრამ შენც ასეთივე ხარ. და თუ არ მოგცემ უფლებას, რომ ის ფული შეიწოვო, მაშინ შენ არასდროს გააუმჯობესებ შენს ფორმას. და მე ვიქნები ის, ვინც მას გამოიყენებს ჩემი მეგობრების გადასარჩენად. მიიღე ეს დარტყმა. და ეხლა საბოლოო დარტყმას მოგაყენებ. აი ეხლა. მიიღე ეს. უი, მგონი ძალიან შორს გავაგდე, მაგრამ კარგი, ეს საკმარისი უნდა ყოფილიყო. ეხლა ეს 10 დოლარი ჩემი გახდა და ისინი დამეხმარება ჩემი ბნელი ფორმის გაუმჯობესებაში. გავხდები უფრო მდიდარი, უფრო ძლიერი და გადავარჩენ ჩემს ბნელ მეგობრებს. წავედით. დიახ. ეხლა მე ვარ 10 დოლარიანი დარკ სონიკი, ბევრად უფრო ძლიერი და მომზადებული, ასე რომ გამოვიყენებ მთელ ძალას, რაც მაქვს. ეხლა შემიძლია გადავარჩინო ჩემი მეგობრები და მოვიპოვო ეს ფული. გამოვალთ სიღარიბიდან და გადავარჩენთ მსოფლიოს. დიახ. და ბოლოს, აქ ვარ. რა ჯანდაბაა ეს გამოცდა, რაც მომიწყვეს. მაქვს 100 დოლარი, რომელიც უბროსმა მომცა და ეს თანხა გამოვიყენე ამ გამოცდის მოსამზადებლად. ისინი აქ ძალიან კარგად არის შენახული. ზუსტად ისე, როგორც შენი ბნელი მეგობარი, რომელიც ძალიან კარგად არის დაცული. ეს გამოცდა არის მსოფლიოში ყველაზე რთული პარკური. და მას შემდეგ, რაც მას დაასრულებ, უნდა დამამარცხო მე. ანუ ეს შეუძლებელია. რა თქმა უნდა, ეს რთული გამოცდაა, მაგრამ თუ ვინმე შეუძლია მისი შესრულება, ეს მე ვარ. ეხლა მე 10 დოლარი ღირს, უფრო ძლიერი ვირს, უფრო სწრაფი და უფრო მოქნილი. ასე რომ დიახ, მე გავაკეთებ ამ პარკურს. იმედი მაქვს არ ჩავარდები სიცარიელეში, თორემ ეს ჩემი სამუდამო დასასრული იქნება, მაგრამ ვაპირებ აქ და ახლავე დავასრულო იგი. შენ თვითონ ნახავ ჯანდაბა, კარგი, ფრთხილად, ნელა მივდივარ, რომ არ გადავარდე და არ ჩავარდე. და ეხლა ვხტები, დიახ! ვიღებ ცოტა აჩქარებას. აჩქარება და ვხტები. კარგი, შესანიშნავია, აჩქარებით შემიძლია გამომივიდეს. ასე კეთდება საქმეები, სულელო. კიდევ ერთი ნავტომი და ბოლო. ვაუ, ბოლო წამს კიბეზე მოვეჯიდე, მაგრამ თითქმის გადავარდი და მოვკვდი. ეხლა ძალიან ფრთხილად უნდა ვიყო, რადგან კარგი, ეს საბროები რთულია და ერთი არასწორი ნაბიჯი დამიჯდება გადავარდენა, ასე რომ კარგი, ძალიან ქვემოთ არ უნდა ჩავიხედო, თორემ თაუბრუსხვევა დამეცხება. კი, ეხლა აქ უნდა გავაგრძელო. აქაც კიდევ ასეთი ნახტომებია. თუ ამას ცოტა სირბილით და ბიძგით გავაკეთებ, თითოეული ნახტომი ასე რთულად აღარ ჩანს. ასე რომ უბრალოდ ასე უნდა გავაგრძელო. აი ესე და აი ესე. წავედით, წავედით. ზუსტად ასე ვაკეთებ იდეალურად და ასე უნდა გაკეთდეს. ეხლა ერთი ნახტომით. პირდაპირ აქ შემიძლია მივიდე. დიახ, დიახ, დიახ. უი, თითქმის დავარდი, მაგრამ დავასრულე. დრო ამ დირიჟაბლით გავიარო და კარგი, თუ სიგნალი იქით მიდის, მე აქედან წავალ. ან არა, გავიჭედე. თუმცა ერთი წუთით, თუ ზუსტ დროს დაველოდები, მარტივად შემიძლია გამოვიდე. არც ისე რთული იყო. ეხლა უბრალოდ აქ უნდა გავყვე და კარგი სალტოა, რომ წინ წავიდე. შესანიშნავად გამომდის. წავედით, წავედით, წავედით! მიწევს ამ პატარა აღმართზე ასვლა და მგონია რომ შევძლებ. ამ ღობეს მარტივად გადავხები. ამ მანქანასაც ასევე. Dark Sonic-ი ყველაფერზე მზადაა, თუმცა ეს რთულია, მაგრამ აი მივდივარ. ახლა ვღირი, 10 დოლარი. დიახ, არ დავნებდები. დიახ. კარგი, ამ მხრიდან მოვალ, თუმცა ფრთხილად უნდა ვიყო. ის პირები საშიშად გამოიყურება. არა, დამაგდეს. აი ისევ დამაგდეს. კარგი. ჯერ აქ გავჩერდები და მგონია რომ თუ სწორად გადავხდები, იმ პირებს შორის გავძრები, ასე რომ მივდივარ. დიახ, დიახ. რთული იყო. თითქმის მოვკვდი, მაგრამ საბოლოოდ შევძელი. ეხლა ამ გზით. ფრთხილად მივდივარ, რომ არ ჩავარდე, რადგან საკმაოდ საშიშია. და ამასაც შევძლებ გავიარო. უბრალოდ ზუსტ მომენტს ველოდები. და აი მოვიდა. შესანიშნავია. ბოლომდე მივედი. დრო გადავხდე და იმ ჰიპერსონიკს მუშტი დავარტყა. აი აქ ვარ. დიახ, აქამდე მოვედი ჰიპერსონიკ. მომეცი ის 100 დოლარი და დამიბრუნე ჩემი ბნელი მეგობარი, თორემ ჩემთან გექნება საქმე. მართლა გონია რომ შეგიძლია დამამარცხო უბედურო. მე ვარ ჰიპერსონიკი, რომელსაც 100 დოლარი აქვს და მე გაჩუმდი, გაჩუმდი. აჩუმდი უკვე. ეხლა ბევრად უფრო ძლიერი ვარ ვიდრე ადრე. ასე რომ გაეთრი აქედან უბედურო. დიახ, შევძელი, მეგობარო, ნუ იდარდებ, მე აქედან გადაგარჩენ. დიდი მადლობა, დარკსონ. დარკსონიკი, უდავოდ შენ საუკეთესო მეგობარი ხარ, ვინც კი შეიძლებოდა მყოლოდა. ეხლა გამოიყენე ეს ფული შენი ფორმის გასაუმჯობესებლად, გამდიდრებისთვის და ჩვენი შემდეგი მეგობრის გადასარჩენად. და სწორედ ამას გავაკეთებ. ნუ იდარდებ, ბოლომდე დავიხარჯები. დადგა დრო რომ ნახოთ 100 დოლარიანი დარკსონიკი. სწრაფი დავალება. გაქვს მხოლოდ 23, რომ დაალაიქო, გამოიწერო არხი და ჩართო ზარი, რათა გააუმჯობესო Dark Sonic-ის ფორმა. ასევე თუ კომენტარებში დაწერ სიტყვას Dark Sonic-ი, შეგიძლია იმდენივე ფული გქონდეს, რამდენიც მას აქვს. ასე რომ მე შენს ადგილას ვიჩქარებდი, დრო გვეწურება. არა! კი! დაჯერება ძნელია. ბნელი ძალა რაც ახლა მაქვს, უკვე 100 დოლარად ვღირი. ასე რომ მივდივარ, გადავარჩენ შემდეგ მეგობარს. არაფერს დავიშურებ. აი აქ ვარ. ვაუ! საკმაოდ უცნაური ადგილია. აშკარად ჩანს, რომ აქ ფულიანები არიან, ხომ ასეა? კეთილი იყო შენი მობრძანება ჩემს ტერიტორიაზე. ბოსმა ეს 1000 დოლარი მე დამიტოვა. უნდა დავიცვა ისინი და არავის მიუშვა ახლოს. ამიტომ გამოვიყენე მცირე ნაწილი იმისთვის, რომ მცველებში დამეხარჯა, რომლებიც დამიციცავენ. შეუძლებელია ყველა დაამარცხო, ასე რომ ეს შენი დასასრულია, Dark Sonic-ი. და ამიტომ შენი პატარა ბნელი მეგობარიც მოკვდება. ეს ჯერ კიდევ ნახავთ, არ მაინტერესებს რამდენი ჯარისკაცი დაიქირავე იმ ფულით, ყველას დავამარცხებ. ო, დიახ. მხოლოდ ეს გაქვს ჩემთვის. კიდევ მოდიან, მაშინ გამოსცადეთ ჩემი სიბნელის ძალა. დიახ. კარგი, აქედან მალსახმობით წასვლას ვცდი. დარწმუნებული ვარ, სადმე ფარულ გზას ან რამე მსგავს ვიპოვი. შეიძლება თუ აქედან მოვალ. ჩანს რომ საიდუმლო გასასვლელები არის, მაგრამ არსად არ მიდიან. შეიძლება ამ მხრიდან და იქნებ აქედანაც გამოვალ და აი თურმე. აქ პატარა ჯარისკაცები არიან, რომლებსაც გონიათ, რომ ჩემთან გამკლავება შეუძლიათ. აჰა, თქვენ რა გონიათ, ვიხართ? მოდით, ჩემი ბნელი ძალა ყველას გაგანადგურებთ. მოდით აქ. აჰა, აი ეს მიიღეთ. აჰა, მართლა გონიათ რომ რამეს დამაკლებთ? ნუ გამაცინებთ. აჰა, მიიღე, აი ეს მიიღე. მართლა, მხოლოდ ამ საცოდავების დაქირავება შეგეძლო. ჰეი, გამეცით გზა. ჩემი სიბნელე მათაქრობს, აშკარად ჩანს, რომ უკვე 100 დოლარი ვღირი. და ბოლოს, აქ მოვედი, შენს ოთახში. ვხედავ, რომ რამდენიმე კაცი მელოდება. მოდი ეს გასართობად ვაქციოთ. აი ეს და ეს აქედან. მოდით, ვინც გინდათ, ვერ შეძლებთ. 100 დოლარის ღირებულების Dark Sonic-ის ძალას ვერ გაუმკლავდებით. აჩა! გზიდან ჩამომეცალეთ. სულ ელო იდიოტებო. კარგი. მგონია ამ უკანასკნელით უკვე საკმარისია, არა? დამიბრუნე ჩემი მეგობარი და მომეცი ის ფული, თორემ ჩემთან გექნება საქმე. როგორ მოხვედი აქ ასე სწრაფად, ეს შეუძლებელია. მთელი ჩემი ფული ამ ჯაჯში და იმ სულელ იდიოტებში დავხარჯე, რომლებიც არაფრად ვარგოდნენ. მე! შენ აქედან სამუდამოდ წახვალ. შენ ჩემი ხარ სულელო. გიყვარს ცა? მაშინ ნახე როგორ ავდივარ. რომ გცემო და გაგაქრობ. არ ინერვიულო მეგობარო ტეილს. გაგათავისუფლებ და ამ ფულს გამოვიყენებ, რომ ჩემი ფორმა გავაუმჯობესო. წავედით. ეს საოცარი იყო Dark Sonic. შენ შესანიშნავი ხარ. ეხლა შეგიძლია შენი ფორმა გააუმჯობესო 1000 დოლარიან Dark Sonic-ამდე. და ასე შეძლებ გადაარჩინო ჩვენი დანარჩენი ბნელი მეგობრები. ზუსტად ასეა. მე არა მარტო გადაგარჩენთ, არამედ სიღარიბიდანაც გამოგიყვანთ. 1000 დოლარიანი Dark Sonic-ი. წავედი. ჰა! აა! დიახ. ეს ძალა მართლაც წარმოუდგენელია. ასე რომ დროა ვაჩვენო რისგან ვარ შექმნილი. დანარჩენებს მივხედავ. და ბოლოს აქ ვარ. ეს რა ჯანდაბაა? სქემა? კეთილი იყოს შენი მობრძანება ჩემს შეუძლებელ გამოცდაზე. ეს ერთადერთი გზაა, რომ მოიგო 10,000 დოლარი და გადაარჩინო შენი სულელი ბნელი შეყვარებული. მე შევქმნი ეს შეუძლებელი მოტოციკლის ტრასა, რომელიც ჯერ არავის დაუძლევია. და შენ კი მოტოციკლიც არ გაქვს, ასე რომ წარმატებები ფრენგადო. მართალია მოტოციკლი არ მაქვს, მაგრამ მე მაქვს 1000 დოლარი. და 1000 დოლარით შემიძლია კარგი მოტოციკლი ვიყიდო Dark Sonic-ისგან. ნახე ეს. აჰა. აი ისიც. ამ ბნელ მოტოციკლზე შემიძლია შენი სულელური წრე დავასრულო. ეს ყველა მოტოციკლზე საუკეთესო არაა, მაგრამ ეს ჩემი 1000 დოლარიანი ბნელი მოტოციკლია. და ნახავ როგორ შემიძლია ამ სულელურ წრეზე მისი დახმარებით გავლა. ნახე და კიდევ ნახე. ეს მარტივად შემიძლია აქედან გავიარო. მაგარია. თუმცა ეხლა უნდა ვიყო ფრთხილად იმ ცეცხლთან, თუ შევეხები და ვიღუპები. ამიტომ გვერდიდან მოვივლი. ზუსტად ასე. და ჰო. ამ გზით თითქმის იდეალურია. პატარა მოხვევა აქ და ვაგზელებ წინსვლას. დარწმუნებული ვარ, არ ელოდი ასე შორს თუ მივიდოდი. ეხლა აქედან ავალ. წავედით. ცოტა რთულია, მაგრამ გამომდის. აკა უჩქარებ და ამ გზით ავალ. ცოტას შევანელებ, რომ არ ჩამოვარდე. და დროა ესაც გადავლახო. უი, საკმაოდ რთულად ჩანს, მაგრამ შემიძლია. პატარა პაუზებით და დიდი სიფრთხილით. მაგრამ ნამდვილად, ეს არის გზა. ეხლა აქედან. წავედით. აქაც ფრთხილად უნდა ვიყო, დიახ. აქ ხვდები და ეხლა ვაგრძელებ. წავედით. წყალში ვერ ჩავარდები, მოტოციკლი გაფუჭდება. და დავკარგავ ყველა შანსს, რომ სიღარიბიდან გამოვიდე და ჩემი მეგობრები გადავარჩინო. ყველა გდისკრიმინირებს, რადგან ბნელები ვართ. მაგრამ არა. ჩვენ ისეთივე ღირებულები ვართ, როგორც სხვები. და ამიერიდან აღარ ვიქნებით ღარიბები. წავედით. აქ ვტრიალებ და ავდივარ. ზუსტად ასე. პატარა პრობლემებით, მაგრამ უი, თითქმის დავეცი, მაგრამ ყოველთვის წინ წავალ. წავედით. აქ ცოტა ვაჩქარებ. და ხო. მარცხნივ ტრიალებ და ეს მილები ჩემთვის პრობლემა არ იქნება. ხო? აქედან ვუვლი და ამ მხრიდან შევდივარ. შესანიშნავია. ეხლა ეს აქ რთულად ჩანს, მაგრამ კარგად შემიძლია ამის დაკეთება. წავედით. ეხლა აქ უნდა გადავხდე. უი. უნდა შევაჩერო და ფერის შესვლა გავაკეთო. ხო, შესანიშნავად მართავ. ყველაფერს ჩემს მეგობრებისთვის ვაკეთებ. უნდა გადავარჩინო ისინი და ყველანი ერთად უნდა გამოვიდეთ სიღარიბიდან. კარგი. გააჩერე და გვერდი შეიცვალე. ზუსტად ასე. კარგი, ამ გზით უკვე თითქმის დავასრულე წრე. კიდევ ერთი ფერი შეცვლაა დარჩენილი. და წავედით. ზუსტად ასე. დიახ, აქედან შევძვრები. მოbrunებას რეალით და აქ კარგი ნახტომი. წავედით. დიახ. გადავხდი ერთ ცეცხლს. გადავხდი მეორესაც. და ეხლა აქედან. სიჩქარე არ უნდა დავკარგო, თორემ წყალში ჩავარდები. კარგი, სიჩქარე დავკარგე. ეხლა აქედან უნდა დავიწყო და მთელი ძალით ამ მხარეს უნდა მოვიდე. ამ მხარესაც და ამ მხარესაც. საოცრად გამომდის. დიახ. და ახლა ამ ნახტომით წრე დასრულებულია. მიიღე ეს სულელო, გაეთრიე აქედან. ო, დიახ, ნახვამდის სულელო. ეხლა გაგათავისუფლებ ძვირფასო დარკეიმი. ო, ღმერთო ჩემო, დიდი მადლობა დარკ სონიკ, გამათავისუფლე. ეხლა შეგიძლია ეს ფული გამოიყენო, რომ 10,000 დოლარის ფორმა მიიღო და გააგრძელო შენი თავგადასავალი. და ზუსტად ამას გავაკეთებ. 10,000 დოლარის დარკ სონიკი. ო, დიახ, ეს მშრალი ძალა საოცარია. დიდი ვარ, ძლიერი ვარ და მდიდარი ვარ. ასე რომ მივდივარ. შემდეგს გადავარჩენ და კიდევ უფრო ავამაღლებ ჩვენს დონეს. და ბოლოს აქ მოვედი. ვოუ, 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 რა გამოწვევა მელის წინ. სინ, ყველაზე რთული გამოწვევა გაქვს. რაც კი ოდესმე წარმოგედგინა უბადრუკო. ამ კლდეში შენახულია ის 100,000 დოლარი, რომელსაც უფრთხილდები. და მის შიგნითაც არის შენი მეგობარი დარკ ნაკლზი. მაგრამ მოგიწევს გადეხო. ეს ჯოჯოხეთის კლდე, ეს მთვარის კლდე, ეს მაგმური კლდე და ეს ზღვის კლდე, თუ იქამდე მისვლა გინდა. ჰო, უკვე ვხედავ ძალის გამოცდას. ეხლა როცა 10,000 დოლარი ვღირი, ძალა სწორედ ისაა, რაც ყველაზე მეტად მაქვს. წავედით, აი ესე, ეგეც. შვიდობით სამუდამოდ, კლდეებო. ო, დიახ, ეს კლდეები სრულიად განადგურდა. მათ არაფერი შეეძლო ჩემი ძალის წინააღმდეგ. და ეხლა რა ხდება? ეს მაგმური კლდე ჩემს წინ, ეს ვერ შემაჩერებს. რადგან მაქვს იმდენი ძალა და ენერგია, რომ მგონია შემიძლია საკუთარ თავს რამდენიმე ნაწილად გავყო. ეს არის დარკ სონიკის 10,000 დოლარის ძალა. წავედით! დიახ! სამუდამოდ გემშვიდობები, მაგმურო კლდეო. ძალიან ადვილი იყო შენი დამარცხება. ეხლა კი, ვაუ, უნდა შევებრძოლო მთვარის კლდეს. საკმაოდ დიდია, ბევრად უფრო დიდი ვიდრე წინა. მოდი ვნახოთ. ბნელი სონიკის მუშტი, ბნელი სონიკის ბრძოლა, კლონირება, წავიდა. რა თქმა უნდა, ეს ძალიან გამძლე ქვაა, მაგრამ შეძლებს კი ეს ქვა გაუძლოს ჩემს ძლიერ მუშტებს. ბნელი სონიკის საბოლოო მუშტების ავტომატი. დიახ. გაეთრიე აქედან სულელო მთვარის ქვა. ფიქრობდი რომ არა, რომ შენ უფრო გამირთულებდი საქმეს, მაგრამ ეს ძალიან მარტივი აღმოჩნდა. ეხლა მითხარი, რამეს გააკეთებ თუ ამ ქვას მთელი ჩემი ძალით გავანადგურებ? უკვე გითხარი, რომ ჯოჯოხეთის ქვა ჯერ არავის დაუნგრევია. ასე რომ გააგრძელე, რაც გინდა ის გააკეთე, რადგან ეს იქნება საცოდავი, სამწუხარო და მაინც ვერასდროს მიაღწევ. დაიხშე პირი ცოტა ხნით, ძალიან დამღლელი ხარ და ნახე რა მოხდება თუ მთელ ენერგიას მუშტში მოუყრი. ეს არის დარკ სონიკის 10,000 დოლარის სუპერ მუშტი. აჰა, მიიღეს. დიახ. კარგი, მგონი ცოტა გადავაჩარბე. საკმაოდ დარლილი ჩანხარ უბედურო. მადლობა მეგობარო, რომ იმ სულელური ქვისგან გამათავისუფლე. დავიღალე იქ ყოფნით. ახლა დროა. შეიწოვე ის 100,000 დოლარი, რაც იქ არის და კიდევ ერთხელ გამოიყენე მისი ძალა, რომ გააუჯობესო შენი ფორმა. ო, დიახ, და ამ ახალი ფორმით შენდებ ჩვენს მეგობარ შადოუსაც გადავარჩენ. მომეცით თქვენი ძალა, რომ ვიყო 100,000 დოლარის გირებულების ბნელი სონიკი. ო, დიახ. ეს მთელი ფული ჩემი არის. ეხლა ამ მთელი ძალით და მთელი ფულით დროა წავიდე ბოლო მეგობართან და მივიღო ჩემი საბოლოო ფორმა. და ბოლოს, აი აქ ვარ, ამ უცნაურ კოლიზეუმში. მზად ვარ, ვინც არ უნდა იყოს, მაგრად ცემ. მინდა შეგატყობინო, რომ უნდა დამამარცხო მე, კოლიზეუმის მეფე, რომელიც არასდროს დამარცხებულა ბრძოლაში. ეს ერთადერთი გზაა, რომ მიიღო ის მილიონი დოლარი, რომელსაც ვინახავ, სულელო. და ასევე, ეს ერთადერთი გზაა, რომ გადაარჩინო შენი სულელი მეგობარი. მაგრამ ამას ვერ შეძლებ. ყოველთვის უბედური სულელი იქნები. ფული ჩვენია. მაშ, მოდი ვცადოთ, მოგცემ შენს დასჯას. ჯანდაბა, მოდი აქ. კარგი, არ თხოვდა იმაზე, რომ არასდროს დამარცხებულა. ეს მართლაც ძალიან ძლიერია. საიდან აქვს ასეთი ძალა? მიიღე ეს. დიახ? ჩემი დარტყმებიც მტკივნეულია. თუმცა მისი დარტყმები, რა თქმა უნდა, წარმოუდგენლად ძლიერია. მიიღე ეს. შეგრჩა კარგი თავით დარტყმა? იმიტომ რომ კიდევ მაქვს. მიდი, ვერ დავნებდები. რა ჯანდაბაა ეს ძალა. ისიც იყენებს ფულის ძალას. გაეთრი აქედან სულელო. მიდი. მაქსიმალური სიჩქარით გავიქცევი. როგორ დამარტყა, გამიშვი. მიიღე ეს. და ეს. თუ მინდა დავამარცხო, უფრო ძლიერად უნდა დავართლა. მოდი აქ სულელო, ნახავ რას მიიღებ. ჩემი საოცარი შეტევები. ნახე ეს. ბნელი ტორნადო. როგორ მოგეწონა? როგორ ჩანს საკმარისი არ იყო. მაშინ მიიღე ეს. და გასინჯე ჩემი ძალა. დიახ, რა ჯანდაბა, მაინც როგორ წამოდგა. მას ძალიან დიდი ძალა და ენერგია აქვს. აშკარად ჩანს, რომ მანაც ბევრი ფული შეიწოვა. მაგრამ ეს არაფერია, რასთანაც მე ვერ გაუმკლავდები. მიიღე ეს. ესეც. და ესეც. მთლიანად ჩემი ხარ, სულელო. ეხლა და აქ ნახავ რა არის ნამდვილი ძალა. ახლა და ახლა დროა დავასრულო ეს. დარკ სონიკის საბოლოო დარტყმით 100,000 დოლარის. ახლა. ოკი, სულელო ჰიპერსონიკო, გეგონა რომ ჩემთან გამოგივიდო და შენ არასდროს წაგიგია ბრძოლა, მაგრამ ყველაფერს აქვს პირველი შემთხვევა, ასე რომ სამუდამოდ დამშვიდობდი საცოდავო. ეხლა კი ჩემს მეგობარ დარკ შადოუს გავათავისუფლებ. მე გამოგიყვან იქიდან. არ ინერვიულო, თავისუფალი ხარ. მოიყვანე დანარჩენები და უთხარი რომ ამიერიდან მილიონერები ვიქნებით. მე უნდა შევიწოვო ეს. ეს მილიონი დოლარი, რომ ვიყო მილიონი დოლარის დარკ სონიკი. დიახ. ეს არის ჩემი ნამდვილი ძალა, როგორც მილიონი დოლარის დარკ სონიკი. და ეს არის ძალა, რომლითაც მე დავამთავრებ იმ სულელ ჰიპერსონიკს და გავამდიდრებ ჩემს ყველა მეგობარს. დიახ. და ბოლოს აქ ვარ. ხედავ რომ გინდა სამყაროს განადგურება. ჰიპერსონიკი ხომ კარგი არ უნდა ყოფილიყო? ჰიპერსონიკს მხოლოდ ძალა უნდა, ძალა და კიდევ მეტი ძალა. და ახლა, როცა თითქმის მთელი მსოფლიოს ფული მაქვს, დაგამთავრებ და ყველა დამემორჩილება. შენ ისევ ღარიბი დარჩები, როგორც ყოველთვის უნდა ყოფილიყავი. და შენც და შენი ყველა მეგობარიც ბნელი იქნებით. მაშინ სხვა გზა არ არის. დაგამთავრებ და ფულს მთელ მსოფლიოს გაუნაცილებ, რომ სიღარიბე აღარ იყოს. წარმატებები, იდიოტო. მაშ წინ წავიდეთ, ვნახოთ ვინ არის უფროსი. ვფიქრობ შენს დამთავრებას ვაპირებ. ჩემი ყველა მეგობარი უკვე უსაფრთხოდ არის და ახლა შენს ფულს დავიტოვებ, იდიოტო. დიახ. აი ეს მიიღე. მაშ ასე, ძალის სხივებს იყენებ, ეს არ შემაჩერებს სხეულო. ვაპირებ შენს ფულს ყველას გაუნაცილო. შენ მხოლოდ ძალა და ფული გინდა. და მე მხოლოდ ის მინდა, რომ აღარავინ იყოს ღარიბი, როგორც ჩვენ ვიყავით. ასე რომ, ჩემს მიზანს აუცილებლად მივახცევ და ფულს ყველას გაუნაცილებ. დიახ, აი ეს მიიღე. მე ვარ დარკ სონიკი, მილიონი დოლარის, ასე რომ დროა ეს ერთხელ და სამუდამოდ დავასრულო. აი ეს მიიღე. მოემზადე, რადგან ეს არის დიდი ფინალი. ეხლა ყველაფერს ვდებ, ჰიპერსონიკო, თავს არ შევიკავებ. და იმედი მაქვს, შენც არ შეიკავებ თავს. გადავწყვეტ, ვინ მიიღებს მთელი მსოფლიოს ფულს და გახდება მილიონერი. და ეს ვიქნები მე. ნახვამდის სამუდამოდ, ჰიპერსონიკო. ნახე ეს ოქროს აფეთქება. დიახ, ნახვამდის სამუდამოდ ჰიპერსონიკო, ქალაქი შენს გამო განადგურდა, მაგრამ ახლა მე მაქვს მთელი მსოფლიოს ფული. ამიტომ მე გავუნაწილებ მას ყველას, ვინც და ასე სიღარიბე აღარასოდეს იარსებებს მსოფლიოში. და ჩემს მეგობრებთან ერთად მივდივარ მოგზაურობაში, რადგან დავიღალე კანალიზაციაში ცხოვრებით. იმიტომ რომ მე ვარ 1 მილიონი დოლარის დარკ სონიკი. დიახ.